გამარჯობა მეგობრებო, მე გახლავართ როგორც ერთ-ერთმა ჰოტსპოტმა მიწოდა სათვალიანი ბრედ პიტი, თუმცა მე ჩემ თავს უფრო მივამსგავსებდი სახინკლედან ახლად გამოსულ პედრო პასკალს ან organic potato heads, მაგრამ roasting-საც ნიჭი უნდა და როგორც წესი არ გამოსდით ხოლმე ისეთ ადამიანებს, რომლებსაც აი ესეთ მესიჯებს უგდებენ WhatsApp-ში. და ესეთი კომენტარი ძალიან ბევრი ნახე ჰოტსპოტებისგან და ზოგადად მთელი სამთავრობო პროპაგანდისგან. მესიჯი არის იმაზე, რომ ერთ-ერთმა ფლორიდელმა შერიფმა რაღაცა იდიოტიზმი თქვა, დაემუქრა მომიტინგეებს, თუ ნებისმიერი სახის ძალადობა იქნება დაგხოცავთ და მე თქვენს ოჯახებს ვეტყვით, სად შეიძლება თქვენი გვამი ნახონ და ეს დაიხვია ხელზე აბსოლუტურად ყველამ და უამრავი კომენტარი შემხვდა. დღეს ვისაუბრებ აი ამ ფლორიდელი შერიფის სიტყვების კონტექსტზე და ზოგადად მნიშვნელობაზე და რეაქციებზე და ამავე დროს ნახოთ როგორ და რატო იყენებს ამ თემას ქართული პროპაგანდა. პირველ რიგში რაც უნდა აღვნიშნო არის ის, რომ კიდევ ერთხელ ვერ აღვიქვავთ რას ნიშნავს ამერიკაში პოლიტიკა და ლოკალური პოლიტიკა. ანუ მაგალითად ეს შერიფი არის ერთი შტატის ერთი ოლქის შერიფი, რომელიც გამოვიდა და რაღაცა სიგიჟე თქვა. და რატომღაც ეს ისე ჩანს, რომ თითქოს ეს რო თქვა ამ კაცმა, ანუ ეს უნივერსალური სიმართლე გახდა ამერიკაში. და ამერიკელებმა თქვათ, რომ ხო, იცით, კარგით, მაშინ ბატონო შერიფო, ჩვენ გავითვალისწინებთ, ძალიან გვიხარია, რომ თქვენ გვემუქრები დახოცვით და იმის იქით ამას რა გამოხმაურება მოყვა. ამაზე არაფერს აღარ გეუბნებიან. იმას არ გეუბნებიან მაგალითად, რომ მსგავსი მიდგომების გამო და მსგავსი რიტორიკის გამო ყოველ დღე არის კონგრესში დებატები, რომელშიც ერთმანეთს ეჩხუბებიან დემოკრატები და რესპუბლიკელები. და ზოგადად ეს პროტესტი, რომელ პროტესტსაც ემუქრებოდა ეს კაცი ესე, რის გამო არის? ეს იყო No King's Day, ანუ ამას ნიშნავს, რომ არ გვინდა მეფე. და ეს იყო პროტესტი იმის გამო, რომ ამერიკელთა დიდი ნაწილი თვლის, რომ ტრამპი ცდილობს უზურპაციას ხელისუფლების და ცდილობს, რომ ხელში აკონტროლოს ყველაფერი, ისევე როგორც ბიძინა აკეთებს ამას და ქართული ოცნება და ზოგადად ის, რომ ავტორიტარიზმის საფრთხე არსებობს ამერიკაში და ამის წინააღმდეგ იბრძვის და აპროტესტებს ის ხალხი იმას, ვისაც ეს კაცი ემუქრებოდა. მე თან ლოკალური პოლიტიკა როგორ განსხვავდება ზოგადად ამერიკაში, ეს კიდევ უნდა გავიგოთ, ერთი შტატი ხო 50 არის და ყველა შტატს სხვადასხვა პოლიტიკური მიდგომა აქვს და სხვადასხვა მენტალიტეტია და იქ სხვადასხვანაირი ხალხი ცხოვრობს, რომელსაც სხვადასხვა პოლიტიკური კულტურა აქვს, განათლება მათ შორის, მიდგომა, მენტალიტეტი თუ ნებისმიერი, აი ძალიან განსხვავებული არის ეს 50 შტატი ერთმანეთისგან. და მე ამ 50 შტატში ჩვენ გვაქვს მაგალითად ესეთი სხვა უამრავი ოლქები. ეს იყო ერთ-ერთი ოლქის შერიფი. ეს ოლქი არის საქართველოს ტერიტორიის დაახლოებით 5%-ის ტოლი. მოსახლეობა არის საქართველოზე 5-ჯერ ნაკლები. თუმცა ეკონომიკა აქვს თითქმის საქართველოს ხელა. ანუ მთლიანი შედაპროდუქტი ამ ოლქში არის 31 მილიარდი. საქართველოს მთლიანი შედაპროდუქტი არის 40 მილიარდი. ეს არის ერთ-ერთი პატარა ოლქი 50 შტატიდან ერთ-ერთში. და რატომღაც აი ეს პროპაგანდა მიდის იმაზე, რომ ამ ერთი ოლქის შერიფმა, არჩეულმა შერიფმა, რომელსაც შეიძლება აი ამ განცხადების შემდეგ მომდევნო არჩევნებზე პრობლემები შეექმნას, ეს რატომღაც გამოტანილი არის ქართულ სამთავრობო პროპაგანდაში, რომ თითქოს დამთავრდა ეხა აი ეს არის მიდგომა მთელს ამერიკაში პროტესტის მიმართ და ან ხალხმა ეს უბრალოდ მიიღო, ან ესე იქნება ამერიკაში პროტესტის დღეს და აი თქვათ ეს გავიგეთ ეხა შინაარსობრივი და ზოგადი ამბავი ამერიკის კონტექსტში ეს ყველაფერი არის, ეს გავიგეთ, მაგრამ აი რატო იყენებს ამ თემას ქართული სამთავრობო პროპაგანდა ან ზოგადად აი თქვენ ადამიანები, რომლებიც ამას ისმენთ, ან ესეთ კომენტარებს კითხულობთ, რომელიც ააყრავებს იმას, აი ამერიკაში ნახეთ როგორ არის, ანუ ადამიანებს, რომლებსაც უკვე ყავთ პოლიციაში და პატიმრობაში დაღუპული ადამიანები ამ ხელისუფლების პირობებში. ეხა მიდის პროცესი ადამიანისა, რომელიც შემოაკვდათ ცემაში პოლიციელებს. და ამ დროს შენ უყურებ ერთ შერიფს სადღაც ოკეანის გაღმა ერთ-ერთი შტატის ერთ-ერთ ოლქში. აი შენ რატომ გაინტერესებს ეს თემა? რატო არ სვავ შეკითხვას, რომ კი მარა აი ამ რეალობაში რომ ვცხოვრობ მე, სადაც პოლიციელს შემოაკვდა ვიღაცა ცემაში, სადაც დემურსტურუამ თავი მოიკლა მაგალითად, სადაც სინდისის პატიმრები ყავს, მაგრამ არც ერთი პოლიციელი დასჯილი არ არის, უამრავი ძალადობა იყო აქციის მონაწილეების მიმართ, არც ერთი არ არის დასჯილი. და აი ამ რეალობაში მცხოვრებ ადამიანს, ამ კაცის ერთი ოლქის შერიფის განცხადება რატო გიპრავებს მაგას? ან მაგალითად რატო არ გიჩნდება შეკითხვა, რომ რისი თქმა უნდა ამითი სამთავრობო პროპაგანდას ჩემთვის?
რომ ესე იგი იქ თუ ხდება ესე, მაშინ ჩვენც გავაკეთებ ამას და მით უმეტეს უკვე აკეთებენ ამას, ხო? ჩვენ ვხედავთ, რომ ადამიანი მიიყვანეს დაკითხვაზე და არაფერი არ ჭირდებოდა მოწმე იყო, ვიდეო კადრები ჰქონდა, დაზარალებულიც ჩიოდა და ტიპი ისეთ ცემეს მაინც, რომ მოკლეს განყოფილებაში და აი ამ რეალობაში მცხოვრებ ადამიანს, რომ სამთავრობო პროპაგანდა ვიღაცა პოლიციელის რაღაცას გეუნება, ეს რატო არ გიჩენს შეკითხვას, რომ რისი თქმა უნდა ამ კაცს, რომ ესე იგი უსამართლო სისტემას მაჩვევს და მეუბნება, რომ სადღაც ფლორიდის ოლქში თუ ესე ლაპარაკობს ვიღაცა შერიფი, ჩვენთან ეს პონტი მოსულა. ამერიკაში ათასობით ოლქია, რომელშიც ერთნაირი შერიფი ყავს, მეორეს მეორენაირი შერიფი ყავს და ერთმა შერიფმა თუ ესეთი რაღაცა თქვა, შეიძლება მეორე შერიფმა საერთოდ სხვა პოლიტიკა გაატაროს. ამიტომ ნუ მისცემთ იმის საშუალებას სამთავრობო პროპაგანდას, რომ აი ესეთი კონტექსტიდან ამოგლეჯილი და მე ნახევრად სიმართლე იმასთან დაკავშირებით თუ ეს კაცი ან ვინ არის, ან ეს პროტესტის მონაწილე ხალხი ვინ არის, რომლებსაც ემუქრება, ანუ ამებს ხო დეტალებს აღარავინ აღარ გეუნებათ. ეს ერთი რაღაცა ფრაზა მოგაწეპეს იმედზე და ეხა ყველა დაათრევს ამას კომენტარებში. ამიტომ ნუ მოატყუებინებთ თავს სამთავრობო პროპაგანდას.